მოდით მეგობრებო, ავირჩიოთ მწერები, აბა ვნახოთ. რა საყვარელია, ძალიან ლამაზია. თან მე მგონი არ იკვინება, რამდენადაც ვიცი. ჭია ჭია მაია, ძალიან საყვარელი ხარ, პირველზეო დადგები. არ ვიცი. აჰა, ეს კი მართლა სასიცხარეა. რა წარმოვიდგენ, რომ კანზე დაძვრება, ცუდად უღდები. No, no, არ მინდა, არ მინდა. პირველზე რომელიც მომწონს, ბოლოზე რომელიც არ მომწონს, ნუ მოკლედ. ეს რაღაცა ხოჭო. როგორ წარმოვიდგენია, რომ სადმე აზიურ ქვეყნებში ჭამენ ეს რაღაცეებს, ვაიმე ცუდად ხვდები ოღონდ მართლა. აუ, ნახეთ რა ლამაზია. აი ხო ვიცი რომ ძალიან მტკივნეულია ამის კმენა და შეიძლება ისეთიც იყოს, რომ აი ძალიან შხამიანი და რომ მოკლას ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ძალიან საყვარელია, ძალიან ლამაზია მართლა, ლამაზია, რა გავაკეთო. ესეც ლამაზია, ესეც ასიზღარი, მაგრამ კაი მეხუთეზე იყოს. რავი, იყოს, არ მეშინია, მესამეზე იყოს, რავი. არ მიშლის საერთოდ არაფერს, არ მიშრება. ამას ეს წინა რა არის, ფეხებია თუ რა დავარქვა, არც ვიცი. ეგენია ცოტა საზიზღარი თუ არა, ისე არა უშავს. მეექვსეზე. ჭიანჭველა, საყვარელი და ძალიან მშრომელი, ამიტომ მეექვსეზე. ძალიან მომეწონა, ბევრი ლაიქები, კომენტარები და გამიზიარე. აბა შენ იცი, თუ მოგეწონა 500 ლაიქი და შემდეგი ნაწილი იქნება აუცილებლად, კომენტარებში კი სტიკერები და საჩუქრები არ დაგავიწყდეს დროებით.